საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროპის პოლიტიკური გაერთიანების რიგით მეორე შეხვედრას დაესწრება ირაკლი ღარიბაშვილი მრგვალი მაგიდის ფორმატში დაგეგმილ თემატურ დისკუსიებში მიიღებს მონაწილეობას და ეკნება მაღალი დონის ორმხრივი შეხვედრები ევროპელ პარტნიორებთან. პრემიერის გამოსვლას დღეს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, მანამდე კი ქეთევან ქარდავას ვხვდებით მოლდოვიდან. მოგესალმებით, დაახლოებით 45 წუთში დაიწყება სამიტი. ჩვენ ახლა უკვე ველოდებით ლიდერებს და პირველი სტუმარი სამიტზე ევროპის პოლიტიკური გაერთიანება მოვიდა უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმერ ზელენსკი და ახლა უკრაინის პრეზიდენტი მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტთან მაია სანდუსთან ერთად აი ამ წუთებში აკეთებს პირველ კომენტარს. ეს არის მეორე შეხვედრა ამ ფორმატში და პირველად ზელენსკი ჩამოვიდა სამიტში მონაწილეობის მისაღებად. ჩეხეთში ის ამ შეკრებას არ დასწრებია. ერთ-ერთი მთავარი თემა არის უკრაინის მხარდაჭერა, გაძლიერება ძალისხმევის იმისათვის, რომ მშვიდობა იყოს ევროპის კონტინენტზე, რაც არის დამოკიდებული უკრაინაში ომის დასრულებასთან. რამდენიმე ნაწილად არის დაყოფილი სამიტი. პირველი იქნება მისალმება, გააკეთებენ პირველ განცხადებებს, სავარაუდოდ მაია სანდუ და ევროპული საბჭოს პრეზიდენტი, ასევე ამ იდეის ავტორი, ინიციატორი საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი. შემდეგ არის დახურულ რეჟიმში შეხვედრა და დისკუსიები. დღის მეორე ნახევარში იქნება დისკუსია სამ საკითხზე. ეს არის მშვიდობა და უსაფრთხოება, ენერგოუსაფრთხოება და დაკავშირებადობა. ჩვენ ველოდებით დაახლოებით საათში საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი მიიღებს მონაწილეობას ამ სამიტში. შემდეგ იქნება დისკუსიებზე წარმოდგენილი და მთავარი გზავნილი საქართველოს მთავრობის მეთაურის არის კანდიდატის სტატუსი, ის რომ 2023 წელი დასრულდეს ევროკავშირთან ურთიერთობებში ახალ ეტაპზე გადასვლით და რა თქმა უნდა უსაფრთხოების უზრუნველყოფა ქვეყნის, რომლის 20%-იც ოკუპირებულია. ჩვენ მესაუბრეთ საქართველოს ელჩს, მან გააკეთა კომენტარი ამ ღონისძიების მნიშვნელობაზე და საქართველოს მონაწილეობაზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრს დღეს ორმხრივი მაღალი დონის შეხვედრებიც აქვს დანიშნული. მოლდოვაში სტარტს იღებს ევროპული გაერთიანების რიგით მეორე სამიტი, რომელზეც მონაწილეობას იღებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს დელეგაციასთან ერთად. სამიზე ასევე მონაწილეობს 50 ევროპული ქვეყნის ლიდერი. აღსანიშნავია, რომ სამიტი მნიშვნელოვანი პლატფორმა გახდა ევროპაში არსებული გამოწვევების საკითხების განსახილველად. ძირითადი თემები წევანდელ სამიტზე იქნება ენერგეტიკა და უსაფრთხოების საკითხები. მნიშვნელოვანია, რომ სამიტის ფარგლებში ბატონ პრემიერ-მინისტრს ექნება ორმხრივი შეხვედრები ევროპელ პარტნიორებთან და ასევე მონაწილეობას მივიღებთ გვალი მაგიდის ფორმატში გამართულ დისკუსიას. პარტნიორობის გაძლიერება იმ სახელმწიფოებთან, რომლებიც არიან არაწევრები, მაგრამ სურთ რომ გახდნენ ევროკავშირის ოჯახის წევრი, ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა. ასევე ის, თუ როგორი უნდა იყოს გეოპოლიტიკური ევროპა, უფრო ფართო ევროპა, ვიდრე ეს არის 27 წევრი ქვეყნისგან შემდგარი ევრობლოკი. ამ თემებზე იქნება მსჯელობა. მოლდოვა პირველად მასპინძლობს ამ სამიტს და უნდა აღინიშნოს, რომ მას შემდეგ რაც ამ ქვეყანამ დამოუკიდებლობა მოიპოვა 1991 წელს, მსგავსი მასშტაბური ღონისძიება არასდროს ჩატარებულა. შეარჩიეს მიმის სასახლე, ეს არის 35 კილომეტრი კიშინიოვიდან და 20 კილომეტრში არის უკრაინის საზღვარი, ანუ ძალიან ახლოს არის ჩვენთან ახლა ის ცხელი ომი, რომელიც ევროპის კონტინენტზე მიმდინარეობს. შეგახსენებთ, რომ ერთ საათში ველოდებით საქართველოს პრემიერ-მინისტრს, სავარაუდოდ პრესასთან კომენტარს გააკეთებს, ამ წუთებში უკრაინის პრეზიდენტი მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტთან მაია სანდუსთან ერთად აკეთებს პირველ განცხადებას. მადლობა, ეს იყო პირდაპირ ჩართვა მოლდოვიდან და ქეთევან ქარდავა.